შენის ჩევა მჭირდება. ხო, არა. იცი რა, ოქროსფერია და არ ვიცი წინ ბაფთა გაუკეთო თუ არა. მარიკა! ალა! შემჭამ ამ კაც მაღარალას. ხო. დაგირეკავ ცოტა ხანში. მარიკა! კარგი, კარგი, გოცნი აბა, გოცნი. დაიღო რა. ახმარო სამას. გამარჯობა ძია ვაჟო. დაი კარგეში. გადახრები გამე. გამარჯობა ბატონო აზა, შეიძლება დაგეხმაროთ? ეხა ისა ბატონო, ჟამის ხომ არ დამავალებთ? თანამშრომლებს დავძახე. Thank you.
მანქანა თქვენთან არის? ჩადე გადაში. ეტრო საკადემია, კაცო. ა კარგი ფეხით ამოვა. ა კარგი ნახა რა გასა. Так дешмула, чем смазвела свал, пичо, пурали, пичо расуни как чем это. Чего наколи? ხალხი აყოლებულია. ვა, კიდე შენია. ბიჭო, შენაგდის? რა შენამდის? აბა მეამდე შენაგდის, მანქანა აყოლება, ამეყოლები. კარგი, რა, ამას. ეს გაატრაკე, რა გიყოლე, გაცდავაი. კიდე მე გავატრაკე ამის დეტალები, რე. მე გავატრაკე კიდე. აბა ლასუნე, ბიჭო. მე გავატრაკე კიდე. მე გავატრაკე. ლასუნის, რა ლასუნე? მე გავატრაკე. ბიჭო, ბატონო.
ამოდაბლა. რაზე დაბლა? იდი გაწევე და დამანებე. ჩამოდი. რა და მე გაგწევ. ჩამოდი გეუნები გაწევ. ჩამოდი ხეს თუ მომაკიდინები, ჩამოდი. მან კიდე ძმაო რა გინა კენი. ჩამოდი ძმაო ეს ვინა? ზავი შარი ხარ. დავა ახედა. ვიჭინდა ხო თადი ახედა. შარი ეს ვინა? არ მიხო რა მაგა. რა დაგემართა? მითხარი რა დაგემართა? რა მოხდა? სუნი გაგვს რა, რა მოხდა? შემო უნდა გიტყვი. რა, მათქენი კაცო. მოხდა მით. დამაცადე კაცო. რა მოხდა? გაიხადე. გაიხადე რო გეუბნები. დახარე. დახარე. და ამ ხალი ჩასე ასე როგორ შემოგიშვა. მერტო ჩემო. დაყარე, დაყარე ყველაფერი. რა მოხდა გამაგებინე? რა მოხდა? რა სუნია ეს რა? აა, ღმერთო ჩემო. ვაი, ღმერთო რა. ვირას გავხარში. რას გავხარ? რას გავხარ? კარგი მოჩი ახლა გიყობა. ღმერთო. ღმერთო რა. ეში ვარ ამ კაცის ხელში რას არ მიკეთებს? ღმერთო ჩემო, ფუ.